ასე იგი, მეგობრებო, სულ მოკლე ვიდეო თქვენი ბოსტნის ერთ-ერთ სასარგებლო ცხოველზე. ეხა დაიწყებენ უი უხსენებელი, სახსენებელი. ჯერ ერთი გველიც ძალიან კაი ტიპია და სასარგებლოა და მეორე ეს გველი არ არის, ეს არის ხოკერა, ხლიკის სახეობა, რომელსაც არ აქვს ფეხები. ნადირობს წერებზე, პატარა მღრღნელებზე, თაგვებზე და ასე შემდეგ. ასე რომ, ნუ ერთ ჩითეზოში აი ამ საყვარელ არსებას ესეთი მომრგვალებული კუდი აქვს, დააკვირდით. ანუ ისეთი მახვილი კუდი არ აქვს, რატო არ იჭერს ფოკუსს, არ ვიცი, ჩემი კამერა. ესეთი ტიპია რა. მზდება დაახლოებით მეტრამდე. ბუთხუზები არის და მრგვალი კუდით. გვერდზე აქვს ხომ აი აქ მერე ჭრილივით რა რო გაიზდება. მაგითი შეგიძლია გაარჩიოთ. წადიხ, აკეთე შენ საქმე, გაიზარდე. მე კიდე გავაგრძელებ გოკინებისგან გაწმენდა ჩემი ეზოსი. უამ რამე ყავს. ასე რომ ხოკერებს ნუ ერთჩით. კი სორუებს ტოვებენ, მიწას ხვრელებს ტოვებენ, მაგრამ თავის საქმეს აკეთებენ. ძალიან საჭირო არსებები არიან ბუნებაში.